Fred Zatrakt. ყველა მოვიდა. ჩემი თამარა. ნერვიულობ. ვაი, მე დავიბენი. ტექსტი დამოუწდა. აუ, ხავა მინდა. ორშაბათი გათენდა და სამსახურში. Everybody. Шлагбаум тасацобия. Турникетан. Все окей. Шенобаши сумшвидеа. А контролепс. Системнеди. Оршабатим тримедгия. Икокева. Хелиери. Системнеди. Хо аква. Фобнедидан. Хо аква. Ахтелидан. Сотават. Ахаликселеби. Ломадва. Аппаратчи цали ар гвак. მოიტანენ სოკეი ბიჭი წავა და შივდება მორიგეობს სისტემნეტი ჩვენი ქსელი ხომ არ გავს ინტერნეტი ხომ არ გვაქვს აქციებიც ხომ არ გვაქვს და ინტერესი თომ არ გავს ჩვენი ქსელი ხომ არ გავს ინტერნეტი ხომ არ გვაქვს აქციებიც ხომ არ გვაქვს ნეტი რომ პირველია ოპტიკური ინტერნეტი ამას ყველა აღიარებს მარტიკომის გასიგნეტიც ახალ ქსელებს აქცია გვაქვს აბონენტებს სხვა შანსი არ აქვს ახლში ცხოვრიდენტური საკაიფო აქცია გვაქვს 22 წელია ჩვენ ბევრში გვივლია ჩვენი ყველა ნაბიჯი ნატიმ, გაფორმნატიმ, ბევრი წელი ერთად მოდისთან ბიზნესში, ბევრი შრომით, ბევრი წელი. კონკურენტებს გავაოცებთ, სულ ახალი იდეებით. ბევრი წელი ამ ბაზარზე ჩვენმა ყოფნა დაითვალა. ბევრი წელი ეს კურსი შეკრება, კაი პონტის კეთება, ახალ წელს უხდება. ახდას გადაურეკე რამდენი აქ დღეს დაგმა ისე უნდა მოკოკო არ დაგჭირდეს ჩვენ ახსნა ბოსი გეძახით ო мама ნეტავრა უნდა ო мама ბოსთან შევდივართ ო мама გადავიმეორე პროგრამა აცალამო ყველა მერტა გავაცილო ძველი ძალი ახალი ახტელი სისტემ ნედი გაბობ ნედი